Racerия სასოფლო სამეურნეო მიწის შესახებ ორგანული კანონის პროექტში, რომლის 90%-იც, როგორც ამბობენ, უკვე დასრულებულია. კანონ პროექტის ავტორი, აგრარულ საქმეთა კომიტეტის თავმჯდომარე ოთარ დანელია ექსკლუზიურად ანალიტიკისთვის განმარტავს, რა შემთხვევაში შეძლებენ უცხოელები სასოფლო სამეურნეო მიწის შესყიდვას. ასევე ექსკლუზიურად ანალიტიკისთვის სასოფლო სამეურნეო მიწის გასხვისების აკრძალვის თემას საქართველოში საერთაშორისო სავალუტო ფონდის წარმომადგენელიც აფასებს. შემოდგომაზე ლილოს მიმდებარე ტერიტორიაზე შეიძლება ახალი ვისკის საწარმო გაჩნდეს. რა გეგმები აქვს კომპანიას ასკანელი ძმები, დეტალები ჩვენთან. რატომ ქვეითდებით კანონის უზენაესობის და ეკონომიკური თავისუფლების ინდექსებში და როგორ აფასებს საქართველოს ევროატლანტიკურ შანსებს თავისუფლების ინდექსის ავტორი კვლევითი ინსტიტუტის Heritage Foundation-ის ერთ-ერთი დირექტორი ლუკ კოფი ანალიტიკის მაყურებლისთვის. გვიან საღამოს ხვდებით ერთმანეთს TV პირველზე ანალიტიკაში. მე ამ გადაცემის ავტორი ელენე კვანჭილაშვილი ვარ. პარლამენტის აგრარულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარის ოთარ დანელიას განცხადებით სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის შესახებ ორგანული კანონი პარლამენტს სავარაუდოდ მარტის ბოლოს წარედგინება. როგორც ანალიტიკას დანელიამ განუცხადა, კანონ პროექტის ავტორი აგრარულ საკითხთა კომიტეტია და დოკუმენტის 90% უკვე დაწერილია. მისივე თქმით, უახლოეს მომავალში მიწის შესახებ ორგანული კანონი საჯარო დაინტერესებული ჯგუფებისთვისაც გახდება. დანელიას პროგნოზით მარტის ბოლომდე ყველა კონსულტაცია და სამუშაო შეხვედრა დამთავრდება და მას შემდეგ, რაც მთავრობა მოიწონებს კანონ პროექტის განხილვა პარლამენტში დაიწყება. როგორც აგრარულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარემ ანალიტიკას განუმარტა, უცხო ქვეყნის მოქალაქე ვერცერთ შემთხვევაში ვერ შეიძენს სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწას, ხოლო უცხო ქვეყნის ფიზიკური პირის მონაწილეობით შექმნილ იურიდიულ კომპანიებს მიწის შეძენის შემთხვევაში კონკრეტულად გაწერილი საინვესტიციო ვალდებულებების აღება მოუწევთ. ოთარ დანელიამ განგვიმარტა, ყველა შემთხვევაში ქართული მიწის შეძენის სურველ უცხო ქვეყნის ფიზიკური პირის მონაწილეობით შექმნილ იურიდიულ კომპანიებს ეკნებათ საინვესტიციო ვალდებულებები. იმ შემთხვევაში, თუ კომპანიაში არარეზიდენტის წილი 49%-ია და 51%-ს ქართველი ფლობს, მიწის გასხვისება სტანდარტულად მოხდება საინვესტიციო ვალდებულების ჩადებით, მაგრამ ინვესტიციების სხვადასხვა ჭერი ჯერ დადგენილი არ არის. ხოლო თუ კი კომპანიაში უცხოელი ფლობს 51%-ს და მეტს, ამ შემთხვევაში გასხვისება მოხდება მთავრობის დისკრეციით. 100% არის უცხო ქვეყნის სუბიექტის, ამ შემთხვევაში უკვე ირთვება ეს დისკრეციის ნაწილი, რომელიც უნდა წარმოადგინონ. რა ინვესტიციაზეა საუბარი, რა სტრატეგიული დანიშნულების პროექტზეა საუბარი, რამდენ ადამიანს დაასაქმებს და თუ ყველა ინსტანცია შესაბამის დადებით დასკვნოს და მათ შორის არგუმენტაციას, ესე ძალიან მნიშვნელოვანია. მხოლოდ ვეთანხმები აქ არ არის საკმარისი, აქ საუბარია რომ ვეთანხმები, იმიტომ რომ და მთელი რიგი ესე ვთქვათ არგუმენტაცია და შემდეგ შეიძლება მთავრობა მიიღოს საბოლოო გადაწყვეტილება. და 51% ქართული სუბიექტის არის და 59% უცხოური, ამ შემთხვევაში ჩვეულებრივ შეიძლება ვალდებულებით ჩვეულებრივად შეიძლება სუბიექტს შეიძინოს მიწა. უცხოელებისთვის სასოფლო სამეურნეო მიწების ფლობის აკრძალვა დარგში ინვესტიციებს შეზღუდავს. ამის შესახებ ანალიტიკას საერთაშორისო სავალუტო ფონდის რეგიონულმა წარმომადგენელმა ფრანსუა პეშომ განუცხადა. მისი თქმით, საკმაოდ ბევრი ქვეყანაა, რომელსაც აქვს მსგავსი შეზღუდვები მიწის ფლობასთან დაკავშირებით და გადაწყვეტილება თუ როგორი უნდა იყოს პოლიტიკა მიწის ფლობაზე, ქართველებმა უნდა მიიღონ. So let me first say that there are lots of countries. საკმაოდ ბევრი ქვეყანაა, რომლებსაც აქვს მსგავსი შეზღუდვები მიწის ფლობასთან დაკავშირებით. თუ როგორი პოლიტიკაა უმჯობესი, ეს ქართველებმა უნდა გადაწყვიტოთ. თქვენ ახსენეთ, რომ სოფლის მეურნეობის დარგში ინვესტიციებია საჭირო. რა თქმა უნდა, თუ შეზღუდავთ უცხოელების მიერ სასოფლო სამეურნეო მიწების ფლობას, აღარ გექნებათ იმდენი ინვესტიცია ამ დარგში. კანონის ხარჯი და სარგებელი თავად ქართველებმა უნდა შეაფასოთ. ამ შემთხვევაში შეგიძლიათ იფიქროთ გრძელვადიან ლიზინგზე, გამონაკლისებზე ბანკების ან დაუშვათ უცხოელისთვის მიწის ფლობა განსაკუთრებულ მსხვილ ინვესტიციაზე.
ენერგოეფექტური მშენებლობისთვის არქი ჯგუფს ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკმა $50,000 გრანტის სახით გადასცა. ერთი წლის განმავლობაში არქი ჯგუფის სამშენებლო მასალებს, კარფანჯარასა და შენობის თბოიზოლაციას საერთაშორისო აუდიტი ჩაუტარდა, რის შედეგადაც დადგინდა, რომ არქი ჯგუფის პროდუქტი ევროპულ სტანდარტებს შეესაბამება. კომპანიის მიერ გამართულ პრესკონფერენციაზე არქი ჯგუფის წარმომადგენლებთან ერთად ბაზის ბანკის თანამშრომლებიც იყვნენ, რომლებიც შუამავლის როლს ასრულებდნენ ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკთან საქმიან ურთიერთობებში. არქი ჯგუფი ჩვენი პროექტის მშენებლობას ვახორციელებთ აუცილებლად უახლესი ტექნოლოგიებით. ვიყენებთ იტონგის ბლოკს, ეს არის გერმანული ბლოკი, რომელსაც მისი უნიკალური ენერგოეფექტური თვისებები გამოარჩევს და სწორედ აღნიშნულის დამსახურება ის, რომ ჩვენ მივიღეთ ეს დაფინანსება EBRD-სგან. აუცილებლად ასე გავაგრძელებთ და ყველა ჩვენი პროექტი ენერგოეფექტური მშენებლობით წარიმართება. ჩვენ ძალიან სასიამოვნო არქით ავართან თანამშრომლობა. მხარულები ვართ, რომ მივიღეთ მონაწილეობა ამ პროექტის ნაწილობრივ დაფინანსებაში. ასევე მხარულები ვართ იმით, რომ დავეხმარეთ კომპანიას EBRD-ის პროექტის ფარგლებში ენერგოეფექტური რესურსის მოპოვებაში. მინდა უსურვო მომავალში კომპანიას უფრო მასშტაბური და უფრო წარმატებული პროექტის განხორციელებაში. თბილისთან ახლოს ლილოს მიმდებარე ტერიტორიაზე ვისკის საწარმო აშენდება, რომელიც შემოდგომაზე გაიხსნება. ამის შესახებ BMG-ს ასკანელი ძმების დამფუძნებელმა ჯიმშერ ჩხაიძემ განუცხადა. მისი განმარტებით საწარმოში პირველ ეტაპზე 5 მილიონი ლარის ინვესტიციას დებენ, რაც საბოლოო ჯამში 30 მილიონ ლარამდე გაიზრდება. თანამედროვე სტანდარტების ქარხანა საუკეთესო ევროპული დანადგარებით აღიჭურვება. დიდი ნაწილის შეძენა გერმანიაში იგეგმება. შესაძლებელი იქნება როგორც ალაოს გაგვევება, ისე ვისკის დისტილაცია. კომპანიის გათვლებით საწარმოს წელიწადში დაახლოებით 1500 ტონა ალაოს გადამუშავების შესაძლებლობა ექნება. ნედლეულის ძირითადი ნაწილი კი ადგილობრივი წარმოების მარცვლეული იქნება. რომელ ბიზნესსაც უნდა ელაპარაკოთ, ყველა გეტყვით. მთავარია კერძო სექტორს დაგეგმვის და ბიზნესის სტაბილურად წარმოების შესაძლებლობა ჰქონდეს და მისი ინვესტიციები და აქტივები დაცული იყოს. სამწუხაროდ ორივე ინდექსში, რომელიც ამ მიმართულებებს ზომავს, საქართველო ჩამოქვეითდა. საქმიანი კვირა იმით დაიწყო, რომ საქართველოს პოზიციები ერთდროულად ორ საერთაშორისო ინდექსში დათმო. ამ ინდექსების მიხედვით ჩვენს ქვეყანაში ეკონომიკური თავისუფლება და კანონის უზენაესობის დაცვა გაუარესდა. შეიძლება ეკონომიკური განვითარებისთვის და ბიზნეს გარემოს არსებობისთვის და ეკონომიკური თავისუფლებისთვის რა გითხრათ, რუსეთმა, სინგაპურმა და ჩინეთმა მისცეს თავის იმის ფუფუნება, რომ არ იყოს დემოკრატიული და კანონის უზენაესობაზე დაფუძნებული ქვეყანა, მაგრამ სამწუხაროდ საქართველოს სხვა არჩევანი იმისა, რომ იყოს განვითარებული, დემოკრატიული და დასავლური ღირებულებების მატარებელი, მე ვფიქრობ, ჩვენ ამ ხრივ სხვა არჩევანი არ გაგვაჩნია. ეკონომიკური თავისუფლების ინდექსის მიხედვით საქართველო მსოფლიოს 186 ქვეყანას შორის საუკეთესო 20-ში შედის. ევროპის 44 ქვეყანას შორის კი 10-ში. თუმცა ბოლო 1 წლის განმავლობაში საქართველოს პოზიცია რეიტინგში 3 ადგილით გაუარესდა. უფრო ღრმა და სწრაფი ინსტიტუციონალური რეფორმებია საჭირო სასამართლოს დამოუკიდებლობისა და ეფექტიანობის გასაზრდელად, რაც ამ დრომდე რჩება მთავარ გამოწვევა დინამიური და სტაბილური ეკონომიკური განვითარების მიღწევის გზაზე. საინტერესოა, რომ რეიტინგში პოზიციის 3 ადგილით დაკარგვის მიუხედავად საქართველოს ეკონომიკური თავისუფლების საერთო ქულა უმნიშვნელოდ, მაგრამ მაინც გაიზარდა. ეს იმას ნიშნავს, რომ სხვა ქვეყნებმა განაგრძეს რეფორმირება მაშინ, როცა საქართველო ერთ ადგილზე გაჩერდა. ნატოს და ევროკავშირის მთავარი მიზნები და პრიორიტეტები ჩვენ ქვეყანასთან სტრატეგიული თანამშრომლობის და პარტნიორობის სწორედ გადის კანონის უზენაესობაზე, რეფორმების გატარებაზე და ამ ქვეყნის წინსვლაზე და ეკონომიკურ თავისუფლებაზე. ეკონომიკური თავისუფლების გაზომვისთვის საჭირო 11 კომპონენტიდან საქართველოს პოზიცია გაუმჯობესდა 4 კომპონენტში, უცვლელი დარჩა 2-ში, გაუარესდა უმრავლეს 6 კომპონენტში. ინდექსის მიხედვით საკუთრების დაცვა გაუმჯობესებულია, თუმცა სასამართლოს ეფექტიანობა ჯამში გაუარესებული. პრობლემურ კომპონენტებში შედის ასევე მთავრობის ზომა, საგადასახადო ტვირთი, ფისკალური სიჯანსაღე. თუ უარესდება ჩვენი მდგომარეობა, კიდევ უფრო საგანგაშოარი, კიდევ უფრო მიუთითებს იმას, რომ მეზობელი ქვეყნების გავლენა ჩვენზე უფრო არის ნეგატიური მიმართულებით, ვიდრე ჩვენი ზეგავლენა მათზე, ასე ვთქვათ, პოზიტიური მიმართულებით.
Სასამართლოს ეფექტიანობა რომ აშკარა პრობლემაა, ამაზე მიუთითებს კიდევ ერთი საერთაშორისო რეიტინგი, რომელიც გლობალურად უშუალოდ კანონის უზენაესობას ზომავს. 2017-2018 წლის მონაცემებით კანონის უზენაესობის საქართველოს რეიტინგი 4 ნიშნულით გაუარესდა. 113 ქვეყანას შორის საქართველო ამჟამად რეიტინგში 38 ადგილს იკავებს. არაფერი გასაკვირი არ იქნებოდა ის, რომ გასული წლების სასამართლო გადაწყვეტილებების სხვადასხვა უცხოური ინვესტიციების და უცხოელი ინვესტორების წინააღმდეგ, რომელიც ვფიქრობ, ჩემი აზრით, არასამართლიანი იყო, კიდევ ერთხელ მიუთითებს იმ შეშფოთებას, რაც ამ ინდექსებში არის გამოხატული. შემდგომ კი მოხდა ვითომ მეტნაკლებად ამ სიტუაციის გამოსწორება, მაგრამ თავად ესეთი არაჯანსაღი სიგნალები, რა თქმა უნდა, ამ რეიტინგებში და ზოგადად საერთაშორისო რეიტინგებში ასახვას პოვებს ყოველთვის. გაუარესდა ფუნდამენტური უფლებების, მთავრობის ძალაუფლების შეზღუდვის, ღია მმართველობისა და სამოქალაქო სამართლიანობის მაჩვენებლები. უცვლელი დარჩა კორუფციის აღმოფხვრის, წესრიგისა და უსაფრთხოების, მართლწესრიგის რეგულირებისა და კრიმინალური სამართლიანობის მაჩვენებლები. არც ერთ სფეროში ქვეყანას პროგრესი არ ჰქონია. ძალიან სახიფათო ტენდენციები შეიმჩნევა და ეს ინდექსი ასახავს იმ, ასე ვთქვათ, გასული წლების ვითარებას, რა ვითარებაც შეიმჩნეოდა, კერძოდ კანონის უზენაესობის თვალსაზრისით ამ მიმართულებით გამოვყოფდი სასამართლოს დამოუკიდებლობის მთავარ საკითხს, იმიტომ რომ ნებისმიერი გნებავთ ეკონომიკური ზრდისთვის თუ ქვეყნის დემოკრატიული განვითარებისთვის თავისუფალი და სამართლიანი სასამართლო წინაპირობა გახლავთ ამ ქვეყანაში მეტი ინვესტიციების შემოსვლის, მეტი უცხოური ინვესტიციების განხორციელების და რა თქმა უნდა მეტი ინვესტიციების დასავლური ინვესტიციების მოზიდვის და არარუსული ინვესტიციების, იმიტომ რომ მათთვის კანონის უზენაესობა და კორუფცია და ესეთი საკითხები ნაკლებად მნიშვნელოვანია. პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მნიშვნელობას განსაკუთრებულ ყურადღებას აქცევს საქართველოს ყოფილი პრემიერი ნიკა გილაური, რომელმაც ექსკლუზიური ინტერვიუ ქართულ ფორბსს მისცა. გლობალური საკონსულტაციო კომპანია რეფორმატიქსის დამფუძნებლის თქმით, მსოფლიო ეკონომიკა გადაწყობის რეჟიმშია, სადაც ტექნოლოგიური ცვლილებები ხდება წამყვანი ტრენდი, რასაც ცხადია თავისი შედეგები აქვს. ამის გამო სულ უფრო მეტი ინვესტიცია მიედინება არა განვითარებადი ქვეყნებისკენ, როგორც ეს ერთდროს იყო, არამედ განვითარებული სამყაროსკენ. 5-10 წლის წინ ინვესტორთა ფული საქართველოში და ყოფილი საბჭოთა სივრცის ქვეყნებსა თუ აღმოსავლეთ ევროპაში ბანტდებოდა. ამის მთავარი მიზეზი დაბალი გადასახადები და იაფი მუშახელი იყო. დღეს მხოლოდ ეს მოცემულობა საკმარისი აღარ არის. ტექნოლოგიები იმდენად მომგებიანი ხდება, რომ დღეს ინვესტორს ურჩევნია თავის ფული დააბანდოს, თქვათ კალიფორნიაში, სადაც ერთ-ერთი უძვირესი უძრავი ქონებაა, სადაც ერთ-ერთი ყველაზე მაღალანაზღაურებადი მუშახელი ხოთ, მაგრამ მეორე მხრივ კალიფორნიის მსგავს ადგილას დიდი ფულის შოვნის მეტი შანსია. ეს ტრენდი გაგრძელდება, რაც იმას ნიშნავს, რომ ერთი მხრივ დიდი მოთხოვნა არსებობს ინვესტიციებზე და მეორე მხრივ განვითარებად ქვეყნებს შორის კონკურენცია გაცილებით გაზრდილია. ამ ფაქტს კი იმ დასკვნამდე მივყავართ, რომ ამ ქვეყნებმა შედეგი უნდა აჩვენონ. მათ საარფიანად უნდა მიიღონ თავიანთი ქვეყნების ეკონომიკა ინვესტორს და სწორედ თავიანთ ქვეყანაში მოიშვიდონ. ამასთან მათ უნდა შექმნან ისეთი ბიზნეს გარემო, სადაც ბიზნესის წარმოება ადვილი იქნება. ლოგიკურია, თუმცა თუ თქვენ აქცენტს აკეთებთ ტექნოლოგიების განვითარებაზე და იმ უდიდეს როლზე, რასაც თანამედროვე მსოფლიოში ტექნოლოგია თამაშობს, მაშინ რას თავაზობს თქვენი კომპანია რეფორმატიქსი თავის პარტნიორებს? რა ტიპის რეფორმებს შეუძლია დააბალანსოს ტექნოლოგიების ნაკლებობის ფაქტი განვითარებად ქვეყნებში? კარგი კითხვაა. რეფორმატიქსს ამ სიტუაციაში სამაგი დატვირთვა აქვს. პირველი, ჩვენ ვეუბნებით მთავრობებს, რომ ამ სიტუაციაში ინვესტიციის მოზიდვა გარდაუვალი აუცილებლობაა და არა მხოლოდ იმიტომ, რომ ქვეყანაში შემოდის ფული და ჩნდება დასაქმების შესაძლებლობები. პირველ რიგში იმიტომ, რომ ინვესტიციას მოაქვს ტექნოლოგიური ტრანსფერი. მეორე, ეს ქვეყნები უგულისხმობ ყოფილ საბჭოთა სივრცის დიდ ნაწილს, როგორც უკვე ვთქვი, აზიის უდიდეს ნაწილს, არაბულ სამყაროს და აღმოსავლეთ ევროპის ნაწილს. ეს ქვეყნები თვითონ არ ავითარებენ ტექნოლოგიებს. ისინი უფრო მეტად მოეხმარენ მათ. თუ მათ სურთ მიიღონ ტექნოლოგიური ნოუ-ჰაუ, მაშინ მათ უნდა მოიზიდონ პირდაპირ უცხოური ინვესტიციები. მოდით მოვიყვანოთ ძალიან მარტივი მაგალითი. წარმოიდგინეთ, რომ ტესლა საქართველოში აბანდებს ფულს, ან ყაზახეთში, ან რეგიონის ნებისმიერ სხვა ქვეყანაში. ამ ინვესტიციის შედეგი ის არის, რომ თავიანთ ტექნოლოგიას აცნობენ თქვენს ქვეყანას. ისინი ასწავლიან ტექნოლოგიის მოხმარებას, რაც შემდეგ ახალ ტრენდად იქცევა. ამის მიღწევა მხოლოდ ამ გზით ინვესტიციის მოზიდვით არის შესაძლებელი და საკუთარ ქვეყანაში ისეთი ბიზნეს გარემოს შექმნით, რომელიც ტესლას და სხვა მსხვილ ინვესტორებს ბიზნესის წარმოებას გაუმარტივებს. კიდევ რას ვაკეთებთ?
ჩვენ ვეხმარებით მთავრობებს ისე შეცვალონ თავიანთი რეგულაციები და წესები, რომ ბიზნეს გარემო ინვესტიციებისთვის და ინვესტორებისთვის მეგობრული იყოს. ჩვენ ყველაფერს ინვესტორის გადმოსახედიდან ვაფასებთ, რაც უნდა ვთქვათ, რომ საკმაოდ რთულია. სინამდვილეში მთავრობების უმეტესობას ამ თვალსაზრისით პრობლემები აქვს. ჩვენი საჭიროებაც სწორედ აქ იჩენს თავს. რეფორმატიკს ძალიან მცირე, მაგრამ ამავდროულად ძალიან საინტერესო ნიში აქვს არჩეული. საქართველოს რეფორმების ექსპორტზე გატანის ნიში. ზუსტად, ჩვენ ვეხმარებით მთავრობებს გაამარტივონ კანონები და რეგულაციები და შექმნან უკეთესი ბიზნეს გარემო. ჩვენ ასევე ვეხმარებით მათ ფინანსური და ფისკალური ფორმულებით, რომლებიც მათ ქვეყნებს კიდევ უფრო მეტად მიმზიდველს გახდიან ინვესტორებისთვის. ალბათ საკამათო არ იქნება თუ ვიტყვით, რომ ფორმულები უკეთ მუშაობს, როდესაც ქვეყანაში კანონის უზენაესობა დაცულია და ეკონომიკა თავისუფალია. სიუჟეტის ხაზი რომ გავაგრძელოთ, რაც უფრო მდიდარი იქნება საქართველო, მით უფრო ადვილად მიაღწევს თავის მთავარ მიზანს ევროატლანტიკურ ინტეგრაციას. ამ თემაზე იმ ადამიანს ვესაუბრეთ, ვისი ორგანიზაციაც ადგენს ეკონომიკური თავისუფლების ინდექსს. ჯუკოფი საქართველოში EPRC-ის მოწვევით იმყოფებოდა. თქვენ ამტკიცებთ, რომ საქართველოს ნატოში გაწევრიანება არ მხოლოდ საქართველოს, არამედ თავად ნატოს და ევროკავშირის ინტერესებშია. შეგიძლიათ მეტი გითხრათ ამ მიმართულებით? მე ვცდილობ ამერიკის მთავრობას მივაწოდო პოლიტიკის გადაწყვეტილებები, როგორ დაუახლოვდეს საქართველოს და დაეხმაროს მას ნატოში გაწევრიანების პროცესში. ცხადია, რომ აქ ამერიკის ინტერესიც იკვეთება. ამის სამი ძირითადი მიზეზია. პირველი, საქართველომ უკვე არაერთხელ დაამტკიცა, რომ ძალიან სანდო მოკავშირეა. მეორე, საქართველოს აქვს სტრატეგიული გეოპოლიტიკური მდებარეობა. ამით შეიძლება დავეხმაროთ ჩვენს ევროპელ მოკავშირეებს, რომ მათ მაგალითად შეამცირონ საკუთარი ენერგოდამოკიდებულება რუსეთზე. და მესამე, საქართველოს დემოკრატიისა და თავისუფლების სიმბოლოა ძალიან რთულ რეგიონში. თქვენი ქვეყანა მხარს უჭერს ეკონომიკურ თავისუფლებას, ღია ვაჭრობას, ეკონომიკის ლიბერალიზაციას, თავისუფალ და სამართლიან არჩევნებს. აქვს თუ არა საქართველოს ამ ფრონტებზე გამოწვევები ეკონომიკის საკითხებში, მმართველობის საკითხებში, რა თქმა უნდა. მაგრამ მათ ჩვენეთ ერთი დემოკრატიული ქვეყანა, რომელსაც გამოწვევები არ აქვს. ამერიკისთვის საკმარისი უნდა იყოს ეს მიზეზები, რომ მხარი დაუჭიროს საქართველოს ნატოში გაწევრიანებას. ამას ვურჩევ ამერიკის მთავრობას. რამდენად რეალისტურია ეს თემა დღეს, ტრამპის პრეზიდენტობის დროს, როდესაც მისი მთავარი სლოგანია America First, ამერიკა უპირველეს ყოვლისა. და მე რას ნიშნავს ეს სლოგანი? ეს სლოგანი ნიშნავს ზუსტად პირველ რიგში საკუთარი მოკავშირეების გვერდით დგომას. ამის საუკეთესო მაგალითია ჯაველინის ტიპის ტანკსაწინააღმდეგო სისტემების საქართველოსთვის მოყიდვა. პრეზიდენტ ტრამპს ამ გადაწყვეტილების მისაღებად 8 თვე დასჭირდა, მაშინ როცა ობამამ იგივე გადაწყვეტილება 8 წლის მანძილზეც კი არ მიიღო. ეს ადმინისტრაცია მხარს უჭერს საქართველოს ევროატლანტიკურ მისწრაფებებს. ვიცე-პრეზიდენტ მაიკ პენსის ვიზიტიც ამის დასტურია, როცა მან სრულიად ცალსახად დაგმო რუსეთის მიერ საქართველოს ოკუპაცია. საქართველოს წინააღმდეგ სანქციებიც მის დროს გამგაცრდა. ეს და კიდევ ბევრი ასეთი ნაბიჯის ჩამოთვლა შეგვიძლია სწორი მიმართულებით გადადგმული ნაბიჯების, რაც ადასტურებს, რომ America First სინამდვილეში მოკავშირეების წინაპლანზე წამოწევას ნიშნავს. გვესმის, რომ საქართველოს ნატოში გაწევრიანებით მოიგებს უსაფრთხოების და სტაბილურობის თვალსაზრისით. მოდი უფრო დეტალურად გითხარით, როგორ აისახება ეს ყველაფერი ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებაზე. ინვესტორებს მოსწონთ უსაფრთხო და სტაბილური გარემო. თუ აიღებთ ნატოში გაწევრიანებულ ქვეყნებს და ნახავთ, როგორ გაიზარდა ნატოში გაწევრიანების შემდეგ ამ ქვეყნებში პირდაპირ უცხოური ინვესტიციების დინამიკა, კავშირს აუცილებლად დაინახავთ. ცხადია, ბევრი სხვა დამოუკიდებელი ცვლადი თავის როლს ასრულებს, მაგრამ სტაბილურობას მოაქვს ეკონომიკური აქტივობა. ინვესტორებს ეს მოსწონთ. დემოკრატიაზე გააკეთეთ აქცენტი. გჯერათ, რომ საქართველოს დემოკრატიის შუქურაა. დიახ, უეჭველად. Heritage Foundation-მა გამოაქვეყნა ეკონომიკური თავისუფლების ინდექსი, სადაც საქართველოს რეიტინგში პოზიციები დაკარგა. საქართველოს ქულა სინამდვილეში ოდნავ. ის გაიზარდა. ხოლო რეიტინგში პოზიცია ოდნავ შეცვლა. იმიტომ რომ სხვა ქვეყნებმა გაიუმჯობესეს პოზიციები. რაც მეორე მხრივ შეიძლება ნიშნავდეს იმას, რომ საქართველოს
ვერ ეწევა მათ, ვინც აუმჯობესებს უნდა თავის დავუფასოთ პოზიციებს. ეკონომიკური თავისუფლების მიმართულებით გადადგმული წარმატებული ნაბიჯები. მე რომ პოლიტიკოსი ვიყო, ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი იქნებოდა რეიტინგში პოზიცია. ასეა? რა თქმა უნდა. ანალიტიკოსისთვის ქულაა უფრო მნიშვნელოვანი. ეს ქულა გაიზარდა, არ შემცირებულა. ჩვენს რეიტინგში პირველი ინდექსის გამოქვეყნებიდან დღემდე საქართველოს ყველაზე გაუმჯობესებული ქვეყანაა ეკონომიკური თავისუფლების კუთხით. 1996 წელს, როდესაც საქართველოს პირველად მივაქციეთ ყურადღება, ის 123 ადგილზე იყო. რა შეხედავენ დღეს ინვესტორები, ქულას თუ რეიტინგში პოზიციას? ქულას, რადგან რეიტინგში პოზიცია გაუარეს და არა იმიტომ, რომ საქართველოს არ გაუმჯობესდა, არამედ იმიტომ, რომ სხვა ქვეყნებმა გააუმჯობესეს ეკონომიკური თავისუფლება. 123 ადგილიდან დღეს მე 16-ზე ვართ, ტოპ 20-ში შევდივართ. დიახ, საბოლოო ჯამში საქართველოს ქულა გაიზარდა. ისე მოხდა, რომ სხვა ქვეყნების ქულებიც გაიზარდა. ხო, მაგრამ აქ კონკურენციაც არის. საქართველოს კონკურენციაშია სხვა ქვეყნებთან, რომლებიც ასევე იბრძვიან უცხოური ინვესტიციების მოზიდვისთვის. ტექნოლოგიური განვითარების ეპოქაში განვითარებად ქვეყნებს უწევთ მოძებნონ განსხვავებული კონკურენტული უპირატესობა. ეკონომიკური თავისუფლება შეიძლება იყოს ერთი ასეთი. ხანგრძლივადიან პერსპექტივაში მე მჯერა საქართველოს ეკონომიკური თავისუფლების. ის რომ დღეს რეიტინგში ქვეყანამ პოზიცია დაკარგა, არ არის იმდენად მნიშვნელოვანი, უფრო მნიშვნელოვანია, რომ ქულა გაიზარდა. ჩვენი ინტერვიუს განმავლობაში რუსეთიც ახსენეთ. დღეს უკვე ღიად დგას რუსეთის საკითხი ამერიკის პოლიტიკაშიც. როგორ ფიქრობთ, დასავლეთი ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ რუსული სტანდარტი არ იყოს გლობალური დღის წესრიგის განსაზღვრელი? ჩემი მოსაზრებაა, რომ სანამ რუსეთს ვლადიმერ პუტინი მართავს, მნიშვნელობა არ აქვს პრემიერის თუ პრეზიდენტის რანგში რუსეთი ამერიკის შეერთებული შტატებისთვის სანდო პარტნიორი ვერ იქნება, რაც ძალიან დასანანია, რადგან მთელი რიგი საკითხები არსებობს, სადაც ამ ორი ქვეყნის თანამშრომლობას დადებითი შედეგების მოტანა შეუძლია. გადატვირთვის პოლიტიკა შეცდომა იყო. დიდი იმედგაცრუება, ასე ვიტყოდი. ამერიკაში საკუთარ შეცდომებზე ძალიან ნელა ვსწავლობთ. მახსოვს, როდესაც პრეზიდენტი ბუში პირველად შეხვდა პუტინს, თქვა, მას თვალებში ჩავხედე და კარგი სული დავინახეო. პუტინმა კი როგორც ყოფილმა კაკების აგენტმა თვალებში რომ ჩახედა ბუშს, ალბათ საქმის ნომერი დაინახა. საქართველოზე თავდასხმის შემდეგ დავფიქრდით, რომ რუსეთი ვერ იქნებოდა სანდო პარტნიორი და მერე უწევ პრეზიდენტ ობამას გადატვირთვის პოლიტიკა. პრეზიდენტ ტრამპს ესმის, რომ რუსეთის უნდობა არ შეიძლება და ხაზი მინდა გავუსვა ძალიან საწყენია ეს ყველაფერი. ეკონომიკური სანქციები, ვაჭრობის შეუძლებლობა და ასე შემდეგ. პუტინის რეჟიმისთვის როგორც ჩანს მნიშვნელობა არ აქვს ფასს. ანუ ამართლებს სანქციები. მათ აქვთ გავლენა, ჩვენ სანქციები ყველა სექტორზე არ გავავრცელეთ, რადგან არ გვინდა რუსი ხალხი დავაზარალოთ. თუმცა გარკვეული ეფექტი მაინც აქვთ. თანაც რუსეთის მსგავსი ქვეყნის წინააღმდეგ სანქციები შეიძლება იყოს მხოლოდ ერთი იარაღით სხვებთან ერთად. თქვენ აღნიშნეთ, რომ ამერიკა ადვილად ვერ სწავლობს საკუთარ შეცდომებზე. საქართველოს როგორც წესი, ივე რუსეთთან მიმართებით 2006 წლის ემბარგოს მიუხედავად, რაც ქართულმა კერძო სექტორმა საკუთარ ბიზნესზე გამოსცადა, რუსეთის ბაზრის გახსნის კვალდაკვალ დამოკიდებულება ამ ბაზარზე თანდათანობით ისევ იზრდება. როგორ შეიძლება თავი დააღწიოს საქართველომ ამ ეგრეთ წოდებულ წყევლას? საქართველოს სჭირდება ექსპორტის დივერსიფიცირება, თუმცა მეორე მხრივ გეოგრაფიული მოცემულობაა, რომ რუსეთი საქართველოს მეზობელი და სავაჭრო პარტნიორია. საქართველოს მეტი ძალისხმევა უნდა გასწიოს ევროკავშირის და თუნდაც იგივე ჩინეთის ბაზრის მიმართულებით. კიდევ ერთ უახლოეს გამოცემაში მე ვცდილობ დავარწმუნო ამერიკის მთავრობა, რომ საქართველოსთან თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმზე დაფიქრდეს. საქართველოს ამით მოგებული დარჩება. ამერიკა ნაკლებად თუ კი საქართველოს ბაზრის ზომას გავითვალისწინებთ, მაგრამ ამერიკისთვის ამას ეკონომიკური კი არა, გეოპოლიტიკური დატვირთვა ექნება. დანარჩენ მსოფლიოს გაუგზავნოს გზავნილი, რომ ის ლიდერია ამ რეგიონში, სურს ამ რეგიონთან კარგი ეკონომიკური ურთიერთობები ჰქონდეს. თუ ჩინეთის ეკონომიკა არ არის სათანადოდ დიდი იმისთვის, რომ ხელი მოაწეროს საქართველოსთან თავისუფალ ვაჭრობას, მაშინ ამერიკის მით უმეტეს არ არის. და ბოლოს, რა იქნებოდა საქართველოსთვის საუკეთესო შედეგი 2018 წლის ნატოს სამიტზე და ამით დავასრულოთ ჩვენი ინტერვიუ. კონკრეტული შედეგები მინდა, როგორც თანამშრომლობის, ისე პოლიტიკურ ნაწილში. მაგალითად, ჩემი შეთავაზებაა კიდევ ერთხელ გაიაზროს ალიანსმა რა მიდგომა უნდა ჰქონდეს შავი ზღვის უსაფრთხოებასთან დაკავშირებით. ჩემი შეთავაზებაა ასევე საქართველოში ჩამოყალიბდეს შავი ზღვის უსაფრთხოების ცენტრი, ადგილი, სადაც ნატოს წარმომადგენლები და საზღვაო და საჰაერო ექსპერტები ერთად დასხდებიან და ერთად შეიმუშავებენ შავი ზღვის დაცვის სტრატეგიას. პოლიტიკური ნაწილის გაძლიერებასაც ვისურვებდი. საქართველოს ნატოს კომისია შეიკრიბოს მთავრობის ხელმძღვანელობის და
არა საგარეო საქმეთა მინისტრების დონეზე, რომ მამით უფრო ძლიერი გზავნილი მიიღოს დანარჩენმა მსოფლიომ. ძალიან მკაფიოდ უნდა ითქვას, რომ სანამ ქართულ ხალხს სურს ნატოს წევრობა და სანამ ნატოს ყველა წევრი თანხმდება ამაზე, არც ერთ სხვა მესამე ქვეყანას არ ექნება უფლება ვეტო დაადოს ამ გადაწყვეტილებას. დიდი მადლობა ძალიან საინტერესო ინტერვიუსთვის. მშვიდობიან და მხიარულ შაბათ კვირას გისურვებთ. შემდეგი კვირიდან კი ანალიტიკის გუნდი ისევ აქტიურად იმუშავებს თქვენთვის იმისთვის, რომ აქ დაგხვდეთ ყველაფერი, რასაც გავლენა აქვს ბიზნეს გარემოზე. დროებით.